რუსთავი ორი და CBS-ი წარმოგიდგენთ. დობის დღეს კვირა საღამოა და რუსთავი ორის ეთერში თქვენ უყურებთ გადაცემას ექიმები. რთული ეპიდემიოლოგიური ვითარების გათვალისწინებით დღეს ექიმების სტუდიაში არ ვართ. დღეს ჩვენ ვიმყოფებით პირველ საუნივერსიტეტო კლინიკაში. დღეს გვექნება საუბარი თუ რა არის კორონავირუსით გამოწვეული COVID-19-ის დაავადება, ვინაიდან აღნიშნული პრობლემა აქტუალურობას არ კარგავს. სამწუხაროდ ჩემი ბრალია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რეანიმაციული პაციენტი მყავს და ვერ დავტოვე კლინიკა, ამიტომ ექიმები გადის ჩემი კლინიკიდან. მაშასე ექიმები ვიწყებთ. სამწუხაროდ საქართველოში ბოლო დროინდელი მონაცემების მიხედვით ძალიან დამძიმდა ეპიდვითარება. მაგალია სიკვდილიანობის მაჩვენებელიც 24 საათის განმავლობაში ყოველ საათში 3 ადამიანი იღუპება საშუალოდ ჩვენს ქვეყანაში. ძალიან ბევრი ოჯახში ხო რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ადამიანი დგას ამ სტატისტიკის მიღმა და ჩვენ ალბათ სოციალურ ქსელში Facebook-ში უმეტესად აწყდებით არაერთ პოსტს ინფორმაციით, რომ ადამიანები ებძვიან სიკვდილს. მათი უმრავლესობა ნანობს, რომ აუცრელია. მარი ჩიტაია. არ გაუმართლად. სულ ცოტა ხნის წინ წერდი, რომ დათო დაიღუპა. და ზურა სიცოცხლისთვის იბრძვის, მაგრამ წარეთ შევწდი. ზურა წავიდა დათოსთან. დედაც წავიდა. სიტყვები უძლურია. ემოციებისგან დავიცალეთ ყველა. ყველაზე გულდასაწყვეტია ის, რომ აცრას აპირებდნენ და ვერ მოასწრეს. ამ შემთხვევაში კოვიდი ვერაფერს უზამთად. ნინო ქაჯაია. ჩემს გვერდით 83 წლის ბებო დააწვინეს. თბილი, ტკბილი, საოცრად თავმდაბალი, ცხინვალიდან, დევნილი. იმის თქმაც მოასწრო, თუ როგორ ნანობდა ასრა, რომ დააგვიანდა. გთხოვთ, უფრო მეტიც გემუდარებით, რომ დაიცვათ ეს ოხერი რეგულაციები და აიცრათ. რატო? იმიტომ რომ არ გამოიაროთ ის ჯოჯოხეთი, რასაც უამრავი ადამიანი გადის და რაც მეც გამოვიარე. იმიტომ რომ ფილტვებში არ გრძნობდეთ დამსხვრელ შუშებს და თითოეული ამოსუნთქვა წამება დარგექცეთ. იმიტომ რომ თქვენს პალატამდე დახურულ ფანჯარაში არ ამოდიოდეს გაუბედურებული დედის კივილი. იმიტომ რომ თქვენს ოჯახის წევრებს არ უთხრან რომ თქვენ კოვიდი ვერ დაამარცხეთ. იმიტომ რომ არ ნახოთ თუ როგორ ურტყავენ გულდაღმა დამხობილ 83 წლის ბებოს. იმიტომ რომ ვაქცინა გვიცავს სიკვდილისაგან. ნინოს Facebook სტატუსი იყო ნამდვილად სულის შემძრელი და ის ამ შენობაში ებრძოდა სიკვდილს და სწორედ ამ შენობაში მყოფმა მომუშავე გუნდმა შეძლო მასთან ერთად კოვიდის დამარცხება. ყველა იმპერატორი, რომელიც მრავალი საუკუნის განმავლობაში განაგებდა ჩინეთს, ერთვებოდა ომებში, ანგრეოდა და აშენებდა ქალაქებს. ჩემი COVID ისტორია დაიწყო 1 ივლისს. და მუხზე გადაუდებელი ოპერაციის გაკეთება, რის გამოც არ შეიძლებოდა აცრა, რეაბილიტაციას 6 კვირა დასჭირდა და ვეღარ მოვასწარი. ფიზიკურად, როდესაც აი ბოლო ინექცია გამიკეთეს მუხში და მითხესო 3 დღეში შეგიძლია აიცრა, სახში მოვედი და უკვე 29 მქონდა სიცხე. არც მიფიქრია რომ რამე ცუდი შეიძლებოდა ამას მოყოლოდა და არც მიფიქრია წინ რა ჯოჯოხეთი მელოდა ძალიან ბევრ ადამიანთან ერთად.
ზუსტად ორ დღეში ისე დაუნძიმდი, რომ სასწრაფო გადამიყვანა კლინიკაში, ну, თითქოს 20 დღის განმავლობაში დაუსრულებელი სპაზმი, ხოლმე ყველაფერი რო დაღლილი გა გული, სუნთქვა, ფილტვი, აი, რო აღარ შეგიძლია მეტი, გადასხმას ხომ გიკეთებდნენ და ფიზიკურად ვეღარ უძლებდა. Полос адგილი არ მქონდა, სადაც შეეძლოთ რომ კათეტერი ჩაედგათ, სადაც შეეძლოთ რომ გადასხმა გაეკეთ. ყველაფერი დამწყარი მქონდა. სულომია, სულ ბრძოლა, იქ აღმოჩნდება რომ ვიღაცას ისეთი ყველა ემართება რომ უცებ ექიმები მიდიან რომ გადაარჩინონ, გადმოაბრუნონ, ხელები ურტყან, ფილტვები გაუხსნან. ყოველი ამოსუნთქვისთვის იბრძვიან ექიმები. ყოველი შენი აი ჩასუნთქული ჟანგბადისთვის, ფილტვებში ცოტა მაინც გახსნილი ფილტვისთვის. ჩემი ჟურნალისტური კარიერის განმავლობაში ძალიან ბევრ ცხელწარდეში მომიწია ყოფნა სოხუმი, ცხინვალი, ღაზა სექტორი, ვერძე რო უმბარები ფეთქდება. ეს ყველაფერი ნანახი მაქვს, მაგრამ აი ეს ყველაფერი არაფერი არ არის იმ კადრთან, რომ უყურებ აი ცუთეთ ჭაღარა ბებოს დაწოლოს გულაღმა ნიღბით და აი მთელი გამალებით რო უტყავს ექიმი. ეჭეთ რა რახმა აქვს, აი არაფერს არ შეედრება, მართლა არც არაცეთი ავტომატის ჯერს, აი არაფერს არ შეედრება. იქ არ გძინავს, ვერ იძინებ. ვერ იძინებ ერთი, იმიტომ რომ ყველაფერი გტკივა, იმიტომ რომ ვერ სუნთქავ, იმიტომ რომ სულ გახვალებს, აი ამოსუნთქვაც არ შეგიძლია და ვფიქრობ რომ აი მე ვიმეს მეტად ხო არ ახვალებს, ვიმეს ხომ არ სჭირდება რამე. აი ხა ოღონდ აი შეძლოს და ამოისუნთქოს. ძალიან ბევრჯერ ხდები მოწმე, რომ ვეღარ ისუნთქებენ, ვეღარ და მერე გესმის კივილი. ისეთი განგმირავი, ისეთი აი ძვალსა და რბილში კივლის, იმიტომ რომ დედას უთხრეს, რომ შვილი გარდაეცვალა, რომ ვერასდროს ვეღარ ნახავს მას და ეს ყველაფერი აი არ ვიცი, არ გტოვებს ეს ხმა. სულ გესმის და სულ მადლიერი ხარ იმისი, რომ შენ დედას ეს არ უთხრეს. ამ დაუსრულებელი ნეკროლოგების კითხვა, აი ტანში გზარავს, თითოეულ შენ აი ძარღში, ნერვში, ყველაფერში შედის, იმიტომ რომ თითოეული ამ ციფრის უკან დგას გაუბედურებული დედა, დგას უამრავი ტრაგედია, აუხდენელი ოცნებები, შეუმდგარი ცხოვრება, წართმეული ბავშვობა, სიყვარული, ყველაფერი, აი დამტრეული, დამსხრეული, გაუბედურებული ცხოვრება დგას. დღესაც ხო რამდენი ხანი გავიდა, რომ გამოვედი, რაღაცა გონებით, შეგრძნებით მაინც იქ ხარ. სულ ფიქრობ იმ ადამიანებზე, ვინც დატოვეს ავადმყოფოში, რაღაცა ნაწილ სიხალასეს კტოვებ იქ ავადმყოფოში. ეს მხრივ უფრო კიდევ უფრო აფასებ ცხოვრებას და კიდევ უფრო ცდილობ რომ ბევრი რამე გააკეთო, ბევრი სიკეთე მოუტანო ადამიანებს და ეხლა მთავარი სიკეთე რაც შეუძლია ყველა ადამიანს და ყველა შეგვიძლია რომ ერთმანეთს მოუტანოთ, ეს არის რომ დავიცვათ რეგულაციები და ავიცრო. ამაზე დიდ სიკეთეს ჩვენ ვერაფერს ვერ გავაკეთებ. ჩათვალეთ რომ სიცოცხლეს ჩუქნით. ძალიან კარგად მახსოვს ის დღე, როდესაც ქალბატონი ნინო შემოვიდა ჩვენ კლინიკაში, იმიტომ რომ მე თვითონ მივიღე, მიმღებში
ძალიან შეშინებული იყო, მინდა გითხრა რომ ვერ წარმომედგინა ნინო შეშინებული, იმიტომ რომ სხვანაირი განწყობით ვიცნობდი ან ქალბატონს, მართალია პირადად არა, მაგრამ ტელევიზიიდან და ვიცოდი როგორ მაგარი და ძლიერი ქალი, მაგრამ ინფიცირების გაგების შემთხვევაში როცა მენეს გაიგო და წამოვიდა თქვა ტემპერატურა საერთო სიცოცხლე, გამოიწვია ფსიქოსომატური და დატვირთვა ძვრები და ამიტომ ძალიან დეპრესიულად შემოვიდა, რომ მე აქედან ცოცხალი ვერ გავალ, ამ სიტყვებს იძახდა მიმღებ განყოფილებაში. საბედნიეროდ ქალბატონი გადარჩა მკურნალობის შედეგად, გაეწერა. მალე ერთი პალატის ისტორია. აუცილებლად უნდა გაწავჩი, მე ვერ მოუყვდები ჩემ შვილს. იწყება ომი, რომელიც არ იცი როგორ დასრულდება. ის შემთხვევაში, როდესაც ადამიანი არის ჰოსპიტალიზებული და მიდის საერთოდ ვთქვა ბრძოლა სიკვდილის სიცოცხლის, აი ეს რაღაცა პაექრობა, ან თავი არ აქვთ ასეთ პაციენტებს, ან არც სურვილი არ აქვთ იმისა, რომ დაუშვათ ზარს უპასუხონ, მიწერონ ოჯახის წევრს, რომ რა ხდება. თუმცა აი ასეთ ჰოსპიტალიზებულ ადამიანთა შორის ერთი ადამიანი იყო ძალიან აქტიური, კოვიდ ღიურებს აწარმოებდა, შემიძლია ასე ვთქვა, და ეს ადამიანი გახლავთ თამუნა თანდაშვილი, რომელიც თავის კოვიდ ამბებს ასე ვთქვათ სოციალურ ქსელში ასაჯარავებდა და ძალიან ბევრი ადამიანისთვის გახდა ძალიან მნიშვნელოვანი აი ამ მისი გზის გავლის თვალყურის დევნება. თამუნამ რამოდენიმე მნიშვნელოვანი ჩანაწერები სპეციალურად ექიმებისთვის გაავრცელა. თამუნა თანდაშვილი. ჰალუცინაციები მაქვს 39.9 სიცხეზე და თავი ბაღში მგონია. მომაკითხა კოვიდმა და გამიქნია. უჟანგბადო ქვეცნობიერი ღრმა ბავშვობაში წავიდა. არ ვარ აცრილი. ოროსანი. ასე იწყება ჩემი ექსპრეს საწოლით შექანება რესპუბლიკური რეანიმაციაში. ცივი ჰაერი, 4 გადაქანებული პაციენტი პირის ღრუში ინტუბირებით. მხოლოდ ერთი ხმა ისმის. ინეზა. 24 დღეში გავიარეთ სიკვდილის ლაბირინთებში, ჩვენ ყოველ დილით ვსხდებით სიკვდილის ექსპრეს მატარებელში. ხვალ ახალ რეისში მივდივართ. თქვენი აზრები დაგვეხმარება. აიცერი და დაიცავი სხვების სიცოცხლე. აიცერი და გახდი თანამებრძოლი. ჩვენს ქვეყანაში ალბათ არ დარჩა სოციოლოგიაში ეს თქვა აქტიური ადამიანი, რომელიც არ იცოდა თამუნას ეს ამბები. ნამდვილად რაღაცნაირად მათი ცხოვრებით ცხოვრობდით, ხო? კითხველები ასე თქვა ამ სტატუსების და ჩვენს კარგად გავიცანით ისინი. ვერ ვიტყვი, რომ ჩემი ცხოვრება თავგადასავლების გარეშეა, ჯანმრთელობის მდგომარეობიდან დაწყებული, ცხოვრების სტილით დამთავრებული. საავიაციო სფეროში მოღვაწეობ ბოლო 11 წელია და ეს ის სფერო, სადაც ყველაფერი შეიძლება მოხდეს ყოველდღე და ამისთვის მზად უნდა იყოს. პროფესიის გარდა რაღაც ბევრჯერ მომიწია ცხოვრებაში სიკვდილის შიშთან ბრძოლა, რამოდენიმე ძალიან ძიმე ვირუსი გადავიტანე, მინინგიტი, შემდეგ გადავიტანე ღორის გრიპი. და ბოლოს ალბათ ერთ-ერთი პირველი ვიყავ, ვისაც დაემართა კოვიდი გასულ წელს. და დარწმუნებული ვიყავი, რომ ამით ყველაფერი დამთავრდა. აცრებთან დაკავშირებით ძალიან დიდი დრო დავკარგე, ვარჩევდი ვაქცინას, იქიდან გამომდინარე, რომ მაქვს დიაბეტი, ქრონიკული დაავადება რამოდენიმე წელია. და უცბად მოგდის პასუხი, რომ გაქვს კოვიდი მეორეჯერ. იწყება ომი, რომელიც არ იცი როგორ დასრულდება. ეგ არის მთავარი შიში. და აი ცუდად შემაშინდა. გულისხმა რომ გესმის ყურში. არ მქონდა მაგალითი რეინფიცირების, რომელიც კარგად დასრულდა. ერთი ადამიანი არ ვიცოდი, ვინც გადარჩა დიაბეტიანი. და მივხვდი, რომ საერთოდ ცოტა რამე ვიცი კოვიდის შესახებ. ძალიან რთული მდგომარეობა იყო პირველივე წამებიდან. ახალი სიცხე მქონდა, ნახევრად მეტი არ მახსოვს, რამოდენიმეჯერ დავეცი. დამიდგინდა 4 ფილტვის დაზიანება, მე მითხრეს, რომ აღდაშ კალა არსებობს 1-დან 24-მდე და ეს ზომავს შენი ფილტვის დაზიანების ხარისხს და აი იმ მომენტიდან ჩემი ცხოვრება გახდა 1-დან 24-მდე. Thank you.
ნაწილზე ამიყვანეთ და დავინახე გადავსებული პალატები ადამიანებით, რომელიც ძალიან ხმამაღლა ახველებდნენ, გრგვინავდა იქაურობა. თან აი მრავლდებოდა, აი ყველა პალატიდან ეგ გამოდიოდა. აი აბსოლუტურად ყველა პალატა რაღაც სასწაულად იხჩობოდა და რო გუგუნებს მთელი აი ამ ხელა შენობა და ხალხი იხჩობა. ეგ არ არის ხველა. ეგ არის გუდვა. შიში ნომერი 2 ჩემთვის იყო აი ეს გუდვა. მაგრამ მაშინ არ ვიცოდი წინ რა შიში მელოდა და რა კადრებს ვნახავდი. ეს ამოჩდი რეანიმაციაში. შემდეგ უბრალოდ გავაცნობი, რომ აქ არავინ არ უნდა მოხდეს. თუ მეოთხე სართულზე გრგვინვის კოშმარი გაქვს, რეანიმაციაში სიჩუმის კოშმარი გაქვს და აპარატების გაუჩერებელი ათასნაირი ხმის. ვცდილობდი მელოდია დამეჭირა რაღაც, არა, ამას მელოდია არ აქვს. ეგ არ არის სიცოცხლის. იმდენად რუტინულად ერთნაირია. ჩვეულებრივი სიკვდილის ორკესტრი. პირველი რეანიმაციის შეგრძნება ყველაზე მძაფრი იყო, როცა სიპაპი მომადეს სახეს. არ ველოდი, რომ შევედი და დამაწვინეს პირდაპირ მომადეს ესე სახეზე და რაღაც ძალიან დიდი წნევით წამოვიდა ხარი და ისუნთქე მიყვირეს და ანუ რიტმულად დავიწყე იმასთან ერთად სუნთქვა. ოღონდ რო გახველებს ამის აყოლა არის ძალიან რთული. ანუ ფიზიკურად ბევრ ძალის ხმამას მოითხოვს. ოღონდ ეს მტკივნეულია, ანუ მთელ სახეზე, აი ესე რაღაც ძვლები გტკივა ისე შედის. და მივდიოდი ჰალუცინაციებში. ანუ სიპაპში მიწყებოდა ჰალუცინაციები. რომელიც სხვადასხვანაირი იყო სხვადასხვა დროს. ძალიან ბევრი ჰალუცინაცია მქონდა. ექიმები მეჩვენებოდნენ რაღაც გმირებად. და ამას ვერ ვატყობდი, როდის იყვნენ რეალურები და როდის იყო ჩემი ჰალუცინაცია. მეგობარმა რაღაც პატარა ქვა გამომიგზავნა და ამ ქვას უჭერდი ხელს. და როცა ვგრძნობდი, ესე იგი ნამდვილი იყო. აქ უკვე ფილტრის ჩემი დაზიანება 19-დან 21-მდე გაიზარდა. გადავედით შემდეგ საფეხურს. გადამიყვანეს იქ, სადაც ზოგი დაინტუბირებულია და ზოგი ძალიან მძიმეა. ზოგს ასუნთქებენ, ზოგს გულის მასაჟს უკეთებენ. პირველი, რაც თვალში მომხვდა, იყო ქალი, რომელსაც მთელი სახე ჰქონდა დასისხლიანებული, ასაკოვანი ქალი იყო. აი ძალიან მძიმე სანახავი. ანუ გარდა იმისა, რომ ვერ სუნთქავდა და ძალიან მძიმე მდგომარეობაში ყავს, ვიზუალური მხარე ჰქონდა ძალიან დაზიანებული და აი მთელი ხელები შავი ჰქონდა. აი სულ შავი ჰქონდა და სულ სისხლები სახეზე. ყოველდღე ფიქრობდი, რომ აი დამთავრდა და ეს დღე არ დამავიწყდება, მაგრამ იმდენი იყო ესეთი დღე, როცა პაციენტი დამძიმდა. ბოლოს დათვაც დავიწყე. ვითვლიდი შავ ფარგებს. რაღაცა სიკვდილის ექსპრეს გავდა. მე გამოვიგონე ეგ თამაში ჩემთვის. რომ ყოველ დღე ჩვენ ვჯდებოდით მატარებელში და კარგად უნდა მოვჭიდებოდით, რომ ჩვენი ადგილი არ დაგვიკარგა. ყველა ფრის მეშინოდა, ყველა წამის მეშინოდა, ყველა წუთის მეშინოდა, ან მეშინოდა. რო ხედავ, რომ სხვა კუთება, გონია, რომ შენც მოკვდები. პალატაში აღმოაჩინე, რომ აი ძალიან მშრალ ადამიანი ვარ. აი ყველაზე მხდალი და ადამიანი, რომელიც ყველაფერს იკადრებს. პირველად რო დავინახეთ, როგორ დამძიმდა და გარდაიცვალა პაციენტი და მოათავსეს შავ პარკში, სადილობდი. ეს პროცესი არ გამიჩერებია. მესე მგონია, რომ ინსტინქტების დონეზე დასული ადამიანი ვიყავი.
მეგონა რომ აი კარგად თუ შევჭამდი, კარგად გავხდებოდი. ესეთი ძალიან ძიმე დღეები იყო ძალიან ბევრი. ჩემი ჯანმრთელობის მდგომარეობა იყო ძალიან ძიმე, იმიტომ რომ მე შევწყვიტე ბრძოლა. ეგეთ დღე მქონდა, როცა თქვი რომ აი არ მინდა რომ იმდენად აი გაუფასურდა რაღაც ხუთ წუთში ყველაფერი და თავი იქ არის რომ გააკეთო ის, რასაც ექიმი გეუბნება. სუნთქვითი ვარჯიშები, მუცელზე დაწოლა, მე ძალიან მიჭირდა ეს მუცელზე და აი ძალიან მიჭირდა. ამ ომში მარტო ვერ გამოხო. ვიღაც გჭირდება. ვიღაც ან რაღაც გჭირდება ხელმოსაჭითი. და ჩემს გვერდზე იყო ქალი, რომელიც 8-9 საათი წვებოდა მუცელს. პირველი ბრძოლის დასაწყისი იყო, რომ ეს თუ შვება, მე რა მჭირს 27 წლის გოგოს, მე რატო ვერ შვები? ინეს აღმოჩნდა ზუსტად ის ადამიანი, რომელსაც მე მოვეჭიტე და რომლის ჯინაზეც დავიწყე ყველა ვარჯიშის გაკეთება. ამ ამბავში უკვე მარტო არ ვიყავი. ჩემს თავგადასავალში იყო ინეზა, პაციენტი, იყო მამაო, რომელიც ასევე ჩვენს პალატაში იყო. წრე შეიკრა. ინეზა მე მომცაცალა, მე ინეზას მივიცი, მე ორივის მამაო მოგცა. და აი ძალიან ნელ-ნელა დავიწყე ბრძოლა. დროის უკან დაბრუნება რომ შემძლებოდა იმ მომენტში სულ იმას ფიქრობდი რომ აი ყველაზე დიდი სინანული რაც შეიძლება მქონოდა იყო რომ მომესწრო და ავცრილიყავი თავის დროზე. და ვხედე არავინ არ იყო აცრილი. და მივხვდი რომ რეანიმაციაში აცრილი დაანიშვიეთად ხდება. ჩემთვის რო ეს ვინმეს ეთქვა და მე რო ეს მცოდნა და პირველი ავიცრებოდი. სოციალურ მედიაში ვცდილობდი რომ მომეყოლა ის ამბები ყოველდღიურად რაც რეანიმაციაში ხდებოდა. რატომღაც ესე მჯეროდა რომ ვიღაცისთვის ეს შეიძლება ბიძგი ყოფილიყო იმისთვის რომ გადარჩენილიყო. და უკან წამოვიდა ძალიან დიდი დაუღა. ძალიან დიდი დაუღა. ადამიანები მწერდნენ რომ აი შენი პოსტი ვნახე და ავიცერი და მიგდებდნენ აცრის დოკუმენტს და ეს უცბად გახდა ძალიან ბევრი. პირველად რეანიმაციაში ვიტირე როცა ექიმი მითხრა რომ ორ დღეში მიდიხარ სახლში. ეს იყო დაუჯერებელი. რატო ვტიროდი, არ ვიცი, მაგრამ მიხარო და წყინდა. აი ძალიან სისუსტეც ვიგზენი და ძალიან დიდი ძალაც ერთად. მე ხარ ბედნიერი. აი იქიდან გამოვედი. ესე მეგონა და ეხაც ესე მგონია და ძალიან არ მინდა რომ დამტოვოს ამ შეგრძნებამ. რო ყველაფერი იწყება სულ თავიდან ძალიან დიდი ბედნიერების შეგრძნება მოგა. თამუნ არის უკვე სახლში და ეს ჩვენ ერთად ვიზეიმეთ მისი კოვიდ ღირებების მკითხველება, მისი გამოწერა და ინეზას გამოწერა და ასევე მამაოსი და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ისინი ახლა ემზადებიან უკვე აცრისთვის. ღამის პირველი საათი იყო, რაღაც ვერ გავხდი კარგად. გამოვედი აქ, რომ ფანჯარა გამოვაღე. Ну, აღარ მახსოვს მე არაფერი, რომ გავეღვიძე. ვიყავი უკვე ტაქსეული. მე მიყანეს კლინიკაში და ამიღეს ტესტი და იმ ცოტასე დამიდასტურდა კორონა. ჩემი მდგომარეობა დამძიმდა საავადმყოფოში მიყვანიდან ერთი კვირის მერე. გავარვარებული ვიყავი სიმფლიანაც იცხის და მახცობდა კისერში მიწერდა რაღაცა. ეს მოწაგიჭნოს ადამიანს. აი შეგრძნება ვარ და გონებას კარგად სადღაც ვიდიო. ჩემი თვითის დაზიანება, მაგრამ იყო 23 ქულა და იყო ძალიან ძილე მდგომარეობა. წამიც კი არის საშიშიო.
ჩემი სამი შვილიშვილი იყო ჩემთვის როგორი დასათმობი წაი არა ნორმალური ბებია ვარ მარტო რა სულ თვალებში მყავდა რო და მეთქი რაფერი იქნები ახლა მე რომ მოვდე უნდა ჩავანწარო იტირები არ დავამახსოვდები იმ პატარებს რომ მე ინეზა ბებია ვყავდი მე ამას გავიცდი ყველაზე ისეთი მხანეთ დავდექი მეთქი არასებს მეთქი არ გავნებდები მეთქი მე სომი უნდა მოვიგო თუ კი რამეს მეწყვიან მეთქი ყველაფერს შევასრულებს ეს მიწევით მეთქი თქვა ექიმმა რომ მე 1-2 საათიო მაინცო მუცელზე უნდა დაწვეო ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე ეფექტური არის მუცელზე წოლა და მით უმეტეს 9 საათი ეგ უკვე ყველაზე დიდი დოზა ეგ იყო ჩემი ბოლო შანსი 9 საათი ვიწექი და ავიყოლე მთელი სავარგულო. შემოვიდნენ ერთხად ეს ბიჭები და გოგები და უნდა გარბო გაპრონ დე და 9 საათი გავიდაო. გაგიჟდა სულ რა 65 წლის კალმა ესეთი რაღაცა ყველაფერზე წავიდა რა. თულაღაჩილე კიდეც მაგვიდე გადაგარჩინე ინეზა ხალსახში ავოე ექიმა რომ მითხრა რომ მე ხვალე გიშვებ ხოლმე ძალიან მომაწონე მოცი შეიძლება რამემ გაირგინა თავში რა რაღაც და რომ მითხრა დავაგდი აი ასოკეთო დიროვეთ აიმე ალაწები და სტაშები და ამიკრეს და მეც ვიძახოთ გაუმარჯოს იცი აი მიცით როგორი გამო ეთი თითქოს აი რაღაცა სოფლიომი მოვიკე ისეთი ამაღლებული და ისეთი რაღაცა სასწაულ მდგომარეობაში მე რა გიხცეთ არ ვიცი მე მგონი გავიტანე მომიდა აი რამდენჯერ ვაჩვენეთ სხვადასხვა ვერსიასე თქვათ როგორ იმართება პანდემია როგორ გეუბნებიან ექიმები ეს ჯაჭვი უნდა ჩაიხსნას ვაქცინაციით მიუხედავად იმისა რომ ორჯერ მე გადავიტანე კოვიდი მაინც ჩავთვალე საჭიროთ რომ აი ამ რგოლის ჩახსნაში კიდევ ერთი წვლილი შემეტანა და მეც გავიკეთე ვაქცინა მოვედი და ვიღებ არა იმიტომ რომ მაგარი გოგო ვარ არამედ იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ვიცავდი ყველა წესებს, ორჯერ მოგავდავიტანე კოვიდი. მეტის თავი და ფილოსფარ მაგინდა, რომ მინდა რომ უფრო მეტად იყო დაცული, ვიდრე მე ესე მიძლია. ამიტომ რა მოიგეთ, როგორ მოიგეთ, კი არ მინახავს. ой, надо вычеркнуть. Вот, кони арафери. Моча, вакцинирებულ. Мне მინდა ციკა გითხრა, რომ ვაქცინაცია არნიშნავს, რომ მე გავიკეთე ვაქცინა მარტივად რო აგიხსნა და ინფექცია არ მივიღე, ეს არის მცდარი მცნება, ვინაიდან ვაქცინაცია ნიშნავს, რომ იმუნური სისტემა აყალიბებს ანტისხეულებს, კარიდან მიღებული აი ამ ვაქცინის ეგრეთ წოდებული ვაქცინის შედეგად, მაგრამ მე შესაძლებელია მცირე პროცენტში და ამემართოს ინფექცია, მაგრამ ამ ინფექციის მიმდინარეობა სიმძიმის მიცხედით განსხვავდება. სწორედ ეს არის ვაქცინაციის სიკეთე, რომ ხვდება მზა ანტისხეულები ორგანიზმში აღნიშნულიდან გამომდინარე დაავადება არ პროგრესირებს. ამიტომ არ მაინც თუ დამემართა რა მნიშვნელობა აქვს აი ამ ფრაზას რას უპასუხებდით? მე ჩემი თვალით ვნახე მურწმუნო თომა არა ვარ, მაგრამ ვაქცინაციის დადებითი ეფექტი რომ ინფიცირებული პაციენტები, რომლებიც იყვნენ ვაქცინირებული და მათ ჰქონდათ მზა ანტისხეულები, ეგრეთ წოდებული თავდაცვითი ჯარისკაცები, შემოდიოდნენ კლინიკაში, უკეთებდით აბსოლუტურად ყველა კვლევას, კვლევის შედეგად ნახეთ რომ ჰქონდათ მართალია სიმპტომატიკა, ცხელება, ხველა, ასე და ასე სუნთქვის თვითონ გაძნე უკმარისობა, მაგრამ კომპიუტერული ტომოგრაფიის ჩატარების შედეგად ძალიან მცირე პროცენტი ჰქონდა მინიმალური დაზიანება ფილტვის ქსოვილი
მხრივ დანარჩენი ითვლებოდა მეტეს ნაწილს არ ქონდა. აღნიშნულიდან გამომდინარე, ეს იმას ნიშნავს, რომ ზოგად ინტოქსიკაცია გამოვლინებული იყო, მაგრამ ასეთმა პაციენტების ჰოსპიტალიზაციას არ ექვემდებარებიან და სხვის საწოლს არ იკავებდნენ. აღნიშნულიდან გამომდინარე, სწორედ ეს არის ვაქცინაციის დადებითი ეფექტი. და რაც ჯანმრთელი ფილტვებით მიდიან საშუალებით. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ვაქცინაცია მნიშვნელოვნად ამცირებს სიკვდილიანობის რისკს. და ზოგადად სიკვდილიანობას. მე ეხა თქვენ ციფრებს გეტყვით და სტატისტიკად და მოდი მაყურებელმა თვითონ განსაზღვროს გაიკეთებენ ისინი თუ არა ვაქცინას. მინდა გითხრათ, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში კორონავირუსით გარდაცვლილთა 99% იყო აუცილებელი. საქართველოში კორონავირუსით გარდაცვლილთა 99.7% იყო აუცილებელი. ხოლო ისლანდიაში, სადაც მოსახლეობის 81% აცრელი, ბოლო ორი კვირის განმავლობაში საერთოდ არ ყოფილა გარდაცვალების შემთხვევა. დამეთანხმებით იკა, რომ ჩვენ ქვეყანაში ძალიან ბევრი კითხვა არსებობს საზოგადოების მხრიდან, რამდენად უსაფრთხოა ვაქცინაცია. ეს დღევანდელი მონაცემებით ნამდვილად ესეა, ასევე იყო წარსულში, წინაიდან. ბოლო ორი საუკუნეა, რაც ვაქცინაციის სიკეთე კაცობრიობა მიგრძნო, მაგრამ მასთან ერთად ყოველთვის ისმოდა კითხვები, რამდენად უსაფრთხო იყო თქვათ ეს ვაქცინა. მე ჩემ მაგალითზე მინდა გითხრათ, რომ მე ვიცით, რომ მყავ სამი შვილი და სამივეს კალენდარული სქემის მიხედვით ჩატარებული აქვს ვაქცინაცია. მაშინაც კი ვფიქრობდი, თქვათ, როდესაც ბავშვებს უკეთებდი ვაქცინაციას, პუნქტ-პუნქტ კითხულობდი, თქვათ, რა გართულება შესაძლოა მოყოლოდა ამ ყველაფერს. ამიტომ მე მინდა გითხრათ, რომ ეს კითხვები სულიყო, დღესაც არის, ყოველთვის იქნება და ასე შემდეგ. ანუ შესაძლო გართულების სია ყველა ვაქცინას აქვს, ამას ამბობ. შესაძლო გართულება ყველა ვაქცინისთვის თანდებია, აი საუკუნოვანი ვაქცინებისთვისაც კი უწერია რაღაც პროცენტს, რომ შესაძლებელია გამოვლინდეს. კიდევ ერთი ადამიანის ისტორია მინდა მოვისმინოთ, COVID-დან ბრძოლის ეს ადამიანი გახლავთ, ლაშა ღლონტი, ყველასთვის კარგად ნაცნობი. ჩვენი კოლეგა სხვათა შორის. თქვენი კოლეგა და ჩემი კოლეგაც, ხო? საერთო კოლეგა, მოდი ასე ვთქვა, ძალიან საინტერესო სტატუსი გამოუძებნეთ ლაშას. მისი ისტორია ასე განვითარდა, რომ ჩვენ თქვენი კოლეგები ვართ. არა, ჩვენ ღერით კიდეც მე და ლაშა. ლაშა ღერით. ჩვენ თქვენაით, ჩვენ როგორ ღერი ვართ. ო, ეს გამოსარკვევია. მე და რეზი განსაკუთრებით. ეს გამოსარკვევია. ამის შესაძლებლობაც მოგვეცემა პანდემიასო დავასრულებთ, მაგრამ მანამდე მოვყვეთ ლაშას ისტორია, რომელშიც ის განვითარდა მოვლენების შემდეგნაირად. ოჯახის 6-ვე წევრი დაინფიცირდა COVID-ით. აქედან ყველაზე პატარა 2 თვის ჩვილი და როგორც ვიცი, რამდენიმე კვირის წინ არც კი გაეწერა ამავე შენობიდან. საერთოდ თავიდან, როდესაც პირველი ინფორმაცია გავრცელდა COVID-ის შესახებ, ცოტა არასერიოზულად შევხედე და მივიჩნიე, რომ 21 საუკუნეა და რა უნდა იყოს ისეთი, რომ მეცნიერება ვერ გაუმკლავდეს. მე როგორც აღმოჩნდა, არ იყო მთლად მარტივი სიტუაცია. წონაც მაქვს, შაქრის პრობლემები მაქვს, დიაბეტი და განსაკუთრებული რისკ ფაქტორი ვიყავი და ამას გრძნობდი და ვათვიცნობიერებდი და გაძლიერებული დასვა მქონდა გაორმაგებული, რაც რაც გავიკეთე, ერთი დოზა მოვასწარი, მეორე დოზას ველოდებოდი და შემეყარა COVID-ი. Ну, რა თქმა უნდა, შემეშინდა თავიდან, ახლა არავინ არ თქვას, რომ მე არ მეშინია და ყოველდღე რა არიცი როგორ წარიმართება. ტემპერატურა 37.3, 37.7, 38 და ამ ყველა მონაცემიდან გამომდინარე გადაწყვიტეს ჩემი იზოლაცია და კლინიკაში გადაყვანა. ისიც როგორი ვერაგი დაავადებაა COVID-ი, აი თავიდან ხო მოგაწვება, ესე ვთქვათ, ბრჭყალებში, ხო, აი პირველად ციცხეებია. მე აქვს რემისიის პერიოდი და ამ რემისიის პერიოდში გონია, რომ ყველაფერი კარგად არის და სინამდვილეში რაღაც თითქოს ემზადება შემდეგი შეტევისთვის, თქო და ესე ტალღისებურად ახასიათებს შეტევები და რა თქმა უნდა, ხა მე როგორც ექიმი, რეანიმაციაც არ არის ჩემთვის უცხო, პაციენტის გარდაცვალებაც არ არის ჩემთვის უცხო და რაღაცნაირად შეიძლება ცუდი რამე უნდა თქვა, მაგრამ იმუნიტეტი მაქვს და ფსიქოლოგიურად შემიძლია რაღაცების ატანა, იმიტომ რომ ისეთ ადგილებში მაქვს ნამუშევარი, გამოცდილება მაქვს, მაგრამ აქ სხვანაირი სტრესია. მახსენდება როგორი პერიოდი იცი, აი
ომები რო იყო ადრე და სიკვდილი რო ადვილად აკმადი იყო, აი რაღაც ესეთი, აი წაიყვანეს ზემოთ რეანიმაციაში, აი გუშინ კარგად იყო ჩვენთან, იყო რაღაც საუბრობდით, ვიცინოდით, გაიყვანეს რეანიმაციაში, ზემოთ აიყვანეს, ზემოთ აიყვანეს, ეს ზემოთ აიყვანეს, იყო კატასტროფა, იმიტომ რომ კაცმა არ იცის იქ ზემოთ რო აიყვანენ, ჩამოიყვანენ თუ არა. დასკვნა გამოვიტანე ისეთი, რომ ვინც მძიმდებოდა, რაღაც ხდებოდა მის ცხოვრებაში, მის გარშემო, ან ახლობელი ავადდებოდა, ან ცუდ ინფორმაციას ღებულობდა და ჩემმა მეუღლემ დამირეკა მეორე დღეს მომიკითხა და შევატყვე ხმაზე, არ მომეწონა, არ მეუბნებოდა, იმიტომ რომ არო არ მენერვიულა, უკვე გავიგე რომ მეუღლეს ჰქონდა, მე გავიგე რომ შვილს ჰქონდა, თან შვილი მეძუძური დედა არის, მე გავიგე რომ შვილი შვილს ჰქონდა 4 წლისას, მე მეორე პატარა ორითვის შვილი შვილსაც დაუდასტურდა და აი ამ ინფორმაციამ ძალიან უარყოფითად იმოქმედა ჩემზე და მეც ცუდად გავხდი. მეშინოდა იმისი, რომ ჩემები ყოფილიყვნენ კარგად, იმიტომ რომ პასუხისგებლობას მარტო იმიტომ აგრძნობდი, რომ ჩემი ოჯახის წევრები იყვნენ, მე გადავდე ყველას და ამ პასუხისგებლობას გრძნობდი, რა თქმა უნდა, და მეშინოდა იმისი, რომ ვერ ვიმღერებდი. თუნდაც ერთი წამით, თუნდაც გვიანი გაზაფხულის სურნელი დაზაფრული ჩვენი საფიქრალი ცუნთკას ისევ ბევრი მძიმე დღეები გამომივლია და ხანდახან მახასიათებს ხოლმე ამ მძიმე დღეებში წავიღიღინებ ხოლმე რა და ამით გადამაგ და ამის საშუალებაც არ მქონდა ვერ ვიღიღინებდი იმიტომ რომ წავიღიღინების დროსაც მახველებდი და მე ვიფიქრე რომ ვაი თუ ხმა დავკარგე ან სუნთქვა ვერ შევძელი ღმერთს თურმე დარდის განსაკარვებლა ჩვენთვის სიმღერა უსწავლებია და ჩვენთვის სიმღერა ყველაფერია და სიმღერის გარეშე ცხოვრება არ შემიძლია, მაშინ აზრი არ აქვს ჩემ ცხოვრებას და იმაზე უფრო ნერვიულობდი რომ ვერ ვიმღერებ, იმაზე არ ნერვიულობდი რომ შეიძლება ხვალ მოვკოდე. აი როცა მითხრეს რომ ფიბროზული კერები გაქონდა, რაღაც ფილჩი ისე ვერ არისო და რაღაცა, მაგრამ იმედია ყველაფერი კარგად იქნებაო, აი ამ ყველაფერი კარგად იქნებას გამოხევი ასე ვთქვათ შემართებით და გადახედეთ. მე ხო იცი ადამიანი ქვეშეცნეულად როცა ვოკალზე ალაპარაკე ამოწმებ ხოლმე შენ ხმას და ხანდახან წაიღებინებ ხო არ შემეცვალა ხო სხვანაირი ხო არ არის, მაგრამ არა, აი როდესაც უკვე ხველებას მოვეშვი ასე ვთქვათ მემზეს ვატან შენთვის ნაკარხავავილებს მემზეს ვატან შენგან ნატკენ გულს ქარისევ და სულ სულ მალეთ აიღებს ნაუშველის ნაიარევ გულს. აი ცოტა მაკლია, ცოტა მაკლია და მოვალ იმედია. ლაშას ოჯახში ყველა წევს ჰქონდა COVID ინფექცია. ლაშა შედარებით ყველაზე უფრო ძიმედ გამოიყურებოდა ამ ინფექციაში, ვინ პროცესში, ვინაიდან მას გააჩნდა რისკ ჯგუფში იყო და ამიტომ სწორედ მოთავსდა კლინიკაში. საბედნიეროდ დაავადებამ განიცადა უკუ განვითარება. ასევე მინდა გითხრათ, რომ ლაშა იყო ერთჯერადად ვაქცინირებული, შესაძლებელია, რომ ვაქცინაცია გასული იყო გარკვეული პერიოდი და მზღანტი სხეულებმა მოასწრეს დაავადებას და ამიტომ გაანიტარეს თქვა ვირუსის პროგრესირება და გამოჯამრთელებული გაეწერა კლინიკიდან. სამწუხაროდ დღესდღეობით არ არსებობს ისეთი ვაქცინა, რომელიც 100%-ით გვიცავს. ამიტომ კიდევ ერთხელ გავიმეოროთ და ვიცოდეთ, რომ ვაქცინებულ ადამიანებმა მაინც უნდა ატაროთ პირბადეები და უნდა დავიცვათ სოციალური დისტანცია. ხშირად მისვა ამ კითხვას, რომ რომელი უფრო პრიორიტეტია, მოხტილი თუ ვაქცინირებული? ძალიან ძნელია თქვა მძიმე მიმდინარეობის COVID-ში, საშუალო მიმდინარეობის COVID-ს უთხრა ადამიანს, უთხრა რომ შენ რომ მოიხდი გექნება მყარი იმუნიტეტი, მაგრამ
ვაი როგორ მოიხდის ხო? ამიტომ პრიორიტეტი ვაქცინაციაა დღეს ვიდრე მოხდა. თანხმები აბსოლუტურად. შესაძლებელია ჩამთავდეს COVID-19-ის დაავადება, მაგრამ მან თავის კვალი დატოვოს. კვალი ნებისმიერ ორგანოს სუსტეტილ შეიძლება გამოვლინდეს. ცნობილი ფაქტია ეგრეთ წოდებული როზალის ეფექტი არის, რომ გითხრათ, რომ სადაც არის გენეტიკურად სუსტი წერტილი, იმ ორგანოს დისფუნქციას იწვევს. ასევე რაც COVID-ს ახასიათებს, ყველაზე ცუდი მიმდინარეობა ის არის, რომ ჩაჩუმებული დაავადებები, რომელიც ჩვენ ორგანიზმში მიდის, გაამწვავოს. ასეთ პაციენტები ხანგრძლივ რეაბილიტაციას საჭიროებენ, რომ კვლავ გააგრძელონ ცხოვრება, რაც ხოლმე ცხოვრობენ. ამის მაგალითი გახლავთ, ხო, ბატონო, თინა ხიდაშელი, ისე ვთქვათ, გართულებული პოსტკოვიდური შემთხვევის, რომელმაც თავისი ისტორია მოყვა ჩვენთან ერთ-ერთი გადაცემის საშუალებით, რა თქმა უნდა, ექიმებში, ის ახლა კვლავ გადის რეაბილიტაციას და საინტერესოა დღეს როგორი ჯანმრთელობის მდგომარეობა აქვს. ფიქრობ, უკვე ყველა მიცის, რომ ამ ისტორიას ძალიან დიდი პერიოდი დაჭირდა და უკვე მეშვიდე თვეა. ერთის მხრივ ექიმების და მეორეს მხრივ რეაბილიტოლოგების მეცადინეობით, თანდათანობით ვცდილობთ, რომ გამოვიდეთ ამ მდგომარეობიდან. ეს პერიოდი გაცილებით უფრო რთული აღმოჩნდა, ვიდრე თავად COVID-ის მკურნალობის ორი თვე. იმიტომ რომ იქ მეტნაკლებად ყველაფერი ნათელი იყო და აქ სრულ სიბნელეში დავდივართ და არ ვიცით ხვალინდელი დღე როგორი იქნება, ტკივილი მოიმატებს, შემცირდება, თუ რა ტიპის ახალ პრობლემებთან მოგვიწევს შეჭიდა. ამჯერად უკვე ქვეყნის გარეთ ექიმების კონსულტაციით დავიწყეთ სრულიად სხვა ტიპის მკურნალობა. იყო ბევრი მოულოდნელი სიურპრიზი, სამწუხარო სიურპრიზი. მათ შორის ყველაზე უფრო რთული თირკმლისა და ჯირკვალმა დაკარგა ფუნქცია, საერთოდ გათიშული იმედი მაქვს, რომ იყო, ჯერჯერობით არ ვიცი სამწუხარო რა მდგომარეობა. ამან გამოიწვია მობილობის დაკარგვა. ანუ ის, რომ ვერ დგებოდი, ვერ მოძრაობდი, ხელებსაც კი ვერ ვიყენებდი სრულფასოვნად, იყო ძირითადად ამით გამოწვეული. რეაბილიტაციის ფაზა გულისხმობს მეტ აქტივობას. ეს არის მთავარი ლოზუნგი ჩემი ცხოვრების. იარე, ბევრი ვარჯიშე, ბევრი. სამწუხაროდ ვარჯიშების უმრავლესობა მხოლოდ კუნთების გაძლიერებას და აქტივიზაციას ეხება, რაც თავისთავად მნიშვნელოვანია, მაგრამ ამ წუთას კუნთების ტკივილი იმდანაც აღარ მაწუხებს. გაცილებით უფრო დიდი პრობლემა არის ეს სახსრების ტკივილი, რომელთაც ყოველდღიურად ვიღებ, ხა ხელს მაგალითად ამაზე მეტად ვერ ვხრი. იმიტომ რომ მე საშინელი ტკივილი მეწყება, დაწყებული აი ამ სახსრიდან ფეხის კოჭამდე, ყველა სახსარი მტკივა უკლებლი, მუდმივად. და ნუ თლიანად დამოკიდებულია დღის განმავლობაში ჩემ მდგომარეობა იმაზე, წამლებს რა დოზით და რა რაოდენობით მივიღებ. მედიკამენტების გამოცვლამ გამოიწვია შესაბამისად განსხვავებული პროცესი ამ შეგუებამ ახალ წამლებთან და ერთ-ერთი გამოვლინება ამისი იყო ის, რომ რაღაც სრულიად კატასტროფული თვისცენა დამეწყო და ამიტომ გადავწყვიტე, რომ ამის ყურებას ყოველ დღე, რაც ძალიან ძიმე იყო ემოციურადაც მათ შორის, ჯობდა რომ საერთოდ არ ქონოდა თვა და ამიტომ ერთხელ დათოსვთხარი, რომ გადამპარსეთ ვები მეთქი და ეს ვალდებულება აიღო თავისთავზე. საერთოდ განსხვავებულად ვარ დღის სხვადასხვა დროს. მალე ვიღლები და შესაბამისად ისეც ენერგიაც აღამო თითქმის მეორე ნახევარში იმდენად აღარ მაქვს. გარეთ მე ძირითადად არ გავდივარ, მაგრამ თქვათ თუ მიწევს გასვლა, ერთ საათიანი შეხვედრაც კი გარეთ, ნუ ჩემთვის იმხელა გამოწვევა, როგორც არ ვიცი, მარათონზეს არ ვენათ რომ გამიყვანოთ ახლა. სავარძელი აუცილებლად მიგვაქვს, მანქანაში სულ გვაქვს, იმიტომ რომ არ ვიცი რა მომენტში გამიჭირდება. ეს ერთად დანარჩენ ჯოხებით დავდივარ.
გასული წლის თებერვალში საქართველოსში აცრალი ყოფილიყო, მე რა თქმა უნდა აცრალი ვიქნებოდი, ამაში ორი აზრი არ არსებობს. იმდენად ვიცავდი ყველა წელს, რაც კი არსებობს, რა ვიცი მე ბუნებაში, რომ თუ აცრა იქნებოდა ქვეყანაში, ეს ნიშნავს, რომ მარტო მე ხوار ვიქნებოდი აცრალი, ბევრი ადამიანი იქნებოდა აცრალი და ვთქვათ, ალბათობა ამითიც შემცირდებოდა იმისი, რომ ადამიანი დაინფიცირებულიყო. პირველი აცრა გერმანიაში გაგვიკეთეს, მე ზედაცაც ორივეს და მერე უკვე თბილისში ჩამოვედით, მეორე ფაიზერით აკავიცერთ. ამ წუთას ყველაზე მაღალი ხარისხით ვებრძვით, სწორედ ნახევრად მყარ მდგომარეობაში მყოფ ცირკლის ზედაჯირკვალს, იმ იმედით, რომ თავის ფუნქციის შესრულებას დაიწყებს. თუმცა ჯერჯერობით ისე გარანტირებულად ვერც ერთი ექიმი ვერ ამბობს, რომ ეს ასე მოხდება და აი ხა სწორედ ორგვირაში ისე გერმანიაში მივდივარ, სწორედ იმიტომ, რომ ეს ტესტები თავიდან ჩავატაროთ და ვნახოთ ახალმა მკურნალობამ სადამდე მიგვიყვანა. მიხარია, რომ კალბატონი თინას დაავადებამ განისადა რეგრესი, დარწმუნებული ვარ, რომ სულ გამოჯამთელებას უახლოეს პერიოდში მიიღებს. უსურებ წარმატებებს. საქართველოში დღეისათვის დაახლოებით 1,400,000 აცრაა ჩატარებული. აქედან 500,000-ზე მეტი ორჯერადად არის ვაქცინირებული. თუმცა ეს ციფრები მაინც არ არის ჯერ საკმარისი პანდემიის შეჩერებისთვის. დამეთანხმება ექიმები, რომ ვაქცინაცია ეს არის პროცესი, რომელსაც შეუძლია მასიური გადაჩენა უამრავი სიცოცხლეს. ალბათ დადგება დრო, როდესაც ახალი კორონავირუსის შედეგად გამოწვეული COVID-19-ის დაავადება ჩაბარდება წარსულ. დარწმუნებული ვარ, რომ სამომავლოდ ეს დაავადება ლიკვიდირებული იქნება სამყაროში, სწორედ ვაქცინაციის დამსახურებით. მე ძალიან მჯერა მაგისი, ეს ასე მოხდება. ანუ ამ ეტაპზე ჩვენ მხოლოდ შეგვიძლია უხილავი მტრისაგან თავი დავიცვათ ვაქცინაციით, სოციალური დისტანციით, პირბადი სწორი ტარებით და ჩვენ თუ ამას ერთად ექიმებთან ერთად თქვენ საზოგადოება ამ ყოლაფრის გაკეთებაში, განხორციელებაში მოგვეხმარებით, ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ მალე მოხდება პანდემიის დამარცხება და მალე დაბრუნდებით და მალე დაგვიბრუნდება ჩვენ ძველი ცხოვრება. და ასევე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ შემდეგ კვირა საღამოს უკვე ლევანს ექნება საშუალება, რომ დატოვოს ეს შენობა, მისი სამსახურეობრივი ადამიანური მოვალეობების გათვალისწინებით უკვე შეძლოს ამ შენობიდან გამოსვლა და უკვე ჩვენ სტუდიაში მოსვლა. იმედია. ექიმები ზუსტად ერთი კვირით გემშვიდობები, ჯამთელ მომავალს გისურვებთ. შეხვდებით შემდეგ კვირას. ნახვამდი. ნახვამდი.